ეხლა მინდა გამოვაცხადო ლიტერატურული პრემია საბა, ქართული ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის გადაეცემა პოეტს ბატონ ბესიკ ხარანაულს. ძალიან გამიხარდა ესეთი გადაწყვეტილება ჟიურის. მივესალმოთ ბატონ ბესიკს. მადლობელი ვარ. არ ახლა ბატონმა მომკამ მილაპარაკა თავიანთი ნაწილი. გეგმებზე ამან უფრო შემოსა მათ ეს საბა იმით, რომ ჩვენში არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ ქართულ ენაზე და პატრიოტობის გზას ადგანან. მე ახლა ბევრი რამის თქმა შემინდოდა, მაგრამ ერთი რამე თქმა შემაწუხა. ეს ხომ არა, ამის შემდეგ ხო შემიძლია კიდე ზღვარია. ასეა თუ ისე, მე უღრმესი მადლობელი ვარ თქვენი ფიფას საზოგადოება მშვენიერი ყველაფერთან ერთად. ეს დღე იმითსა კარგი, რომ მშვენიერი საზოგადოებაა ქართული, იშვიათად ხვდებით ჩვენ ამის მოსწრე, რომ ქართველი საზოგადოება ნახო სადმე და ამისთვისაც დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა. მაშა ასე ბატონებო, ქალბატონებო, დღევანდელი საღამო დასრულდა. ლიტერატურული პრემია საბას დაჯილდოების რიგით 13 ცერემონია ფინალს მიუახლოვდა.